დარწმუნებული ვარ იმაში, რომ გურული ამომრჩეველი გააკეთებს ერთადერთ სწორ არჩევანს ლელო საქართველოსთვის მიმართებაში, შემოხაზოს 56 და ამავე ნომერს შემოხაზავს მაჟორიტარულ ნაწილში, ამირჩევს მე, როგორც მათხმას საქართველოს პარლამენტში. მე ვიმედოვნებ, რომ ეს მოხდება პირველ ტურში, მაგრამ იმ ყველა მანკიერი პრაქტიკის გათვალისწინებით, რომელსაც ქართული ოცნება ეწევა, თუკი მოხდება არჩევნების შედეგებით მანიპულირება, მეორე ტურში გასვლა და იქ გამარჯვება არის გარდაუვალი, ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით. გიორგი შეურიძე, ცალსახაც სარგებლობს, ძალიან დიდი მხარდაჭერით გურიაში და მართლაც გამორჩეული კანდიდატია, გამორჩეული მაჟორიტარული კანდიდატია, იმიტომ რომ მისი კომპეტენციის, მისი გამოცდილების, მისი ცოდნის ადამიანები ჭირდება ჩვენ ქვეყანას, ჭირდება ახალ პარლამენტს იმისათვის, რომ მართლაც დავიწყოთ რეალური კანონშემოქმედებით მუშაობა და რეალურად გიორგი შეურიძე შეუძლია ამ მუშაობას ძალიან დიდი წვლილი შეიტანოს და მე მეამაყება, რომ ეს არის ესეთი გამორჩეული წევრი ჩვენი გამორჩეული გუნდის. გურულებს არ მოუწევთ არჩევანის გაკეთება ცუცსა და უარეს შორის, მათ მოუწევთ არჩევანის გაკეთება ცუც, უარესა და კარგს შორის. ამ კარგს ქვია ლელო და გიორგი შეურიძე. დღეს გურულებს აქვს შანსი, რომ აირჩიონ ახალი სახე, კვალიფიციური, პროფესიონალი ადამიანი საკუთარი წარსულით, საკუთარი გვარით, საკუთარი შრომითა და სახელი გვარით, რომელსაც ძალიან დიდი სიკეთეების მოტანა შეუძლია ამ ხარესთვის. ჩემთვის ლელო, როგორც ახალი პოლიტიკური ძალის გამოჩენა, ძალიან საინტერესოა რიგი მიზეზებიდან გამომდინარე. ერთი, რომ მე პირველად ვიცნობდა პატივცემ ადამიან ამ ადამიანებს, ნამდვილად მის ლიდერებს, იმიტომ რომ წესერი ხალხი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია პროფესიონალები. რაც შეეხება გიორგი შეურიძეს, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ გიორგი შეურიძემ გაიმარჯვოს ამ რეგიონში. ის არის ამ საქმის პროფესიონალი, რაზედაც ის განაცხადს აკეთებს. და ხვალინდელ საქართველოს მხოლოდ პროფესიონალიზმი გადაარჩიოს და არა მარტო კაი ბიჭობა. ხმა მიეცი ლელოს. შემოხაზე ნომერი 56. ახალი ძალა, ახალი იმედი.